ფერი გამარჯობათ, მოკლედ ბევრს გაგვაღიზიანებ ამით. არა, გავიკეთე ესე რა. კი არა და მაგიტო არ გაგვიპარს. Put the money in the bag. Put the money in the bag. რაღაც უეჭველი. Put the money in my ass. Oh shit. ზდბანდა. დავბრუნდი ტიკტოკერები, მინდა რომ ისევ ვაწამო, ასე რომ ვინც შეამჩნიეთ აბა, აი ეს. თუ გამაიცნობთ რა არის? და დღეიდან გვაქვს მერჩი. ლინკი აღწერაშია, სადაც გადახვალთ, ამოარჩევთ 4 მაისურიდან ერთ-ერთს, დააწვევით, აირჩევთ ზომას, შემდეგ შეიყვანთ თქვენ სახელს გვარს, ტელეფონის ნომერს, მეილს, მისამართს დააწვევით გაგრძელებას, ბანკის პეიჯზე გადაიხდით და ძალიან მალე მოგართმევენ აი ამ მაისურს თქვენს პირადულ სახლში. კი. ასე რომ ეს დავდოთ სად? იყიდეთ. და მანდის მამასთან მაყუთები წამოვა. შევდივართ ესე იგი საიტზე tiktok.com-ზე. ტიკტოკები. ჩაკეტვით ჩამკეტეს უკვე, ჩაკეტეს. აი აი. გამოდიხარ? აი. ფერი გამარჯობათ, მოკლედ ბევრს გაგვაღიზიანებ ამით. არა, გავიკეთე ესე რა. კი არა და მაგიტო არ გაგვიპარს. გამაღიზიანესი რა გითხრა, მაგრამ ჯერ ეს რა. ვაფშე ჩემ პოინტში ვარ, ეხლა ჩემ პოინტში ვუყურებ. მეგობრებო, კიდე ოთახში კარი არ მაქვს და არხი გამოიწერეთ, გთხოვთ. 100 000-ზე სანამ არ ავალთ, ოთახში კარს არ დავაყენებ. აი ესე. გავაგრძელეთ! Auto shutdown cancelled. Down to the beat, down to the beat, bam. ესე გახარია, კაი კაცია. 200 ლარებს რო აიღებთ ბავშვებო, მეგობრებო, მაყურებლებო, შეგიძლიათ ჩემი მაიკა იყიდოთ, ლინკი აღწერაშია. კარგად. კი არა და გავაგრძელეთ. I'm in love with the coco, coco. ხელი, ჭიქ, ანუ ამას რომ უნდა შეხო, ისე უნდა დავიხო. ვერ სვამ? ვერა? არა იღოს, გაწიოს და საწრუპი ჩადოს და მოწიოს კი არა დალიოს. აიღე, თეფში აიღე ეწო. აიღე თეფში. თეფში აიღე. არ იცი. შენ გააკეთო, ჯერ არაფერს არ გასველებ, აიღე. აიღე თეფში არ გასველებ. აიღე თეფში. აუ, აიღე, ღმერთს ფიცავარ. აიღე. აი, არ ხელები აქ. ვაიმე! გიკურდეს, რადგან მე ეხლა შენს აზრებს წავიკითხავ. მიდი აბა. კარგი, დავიწყოთ. ხელში რა მიჭირავს? არ უყურებ, არ ვიცი, არა არა რა ეს ის არის მიკი მაუსი რო რაღაც კითხვებს გეკითხება და რო არ პასუხობ და ის გეუბნება რომ სწორია. საფულე მშვენიერია. არც ეგ არ მithავს. რითი ვიხეხავთ? ჯაგრისით მშვენიერია. ეხლა მინდა რომ 5-დან 12-მდე რაიმე ციფრი ჩაიფიქროთ. და ეს ციფრი არის 7, თუ გამოგიცანი უნდა არა, 22 ჩავიფიქრე. მოკლედ, მეგობრებო, მაისურებზე ამ ვიდეოს დადების წუთიდან საიტზე იქნება ფასდაკლება, რაც გაგრძელდება მარტო აი ამ თვეში, ანუ სექტემბერში. ასე რომ, ვისაც შეძენა გინდათ, სექტემბერია თვე, რომელშიც უნდა შეიძინოთ მაისურები. ლინკი აღწერაშია. ეგ იარაღი რო დაგიდიან, მაგრამ ტარების უფლება თუ გაქვს? მაქვს. შეიძლება ვნახო? შენ ბიჭო, მე ქუჩის შპანა ხო არ გონი ვარ. ტიპმა რა გააზრო, ეხლა დავამუღა მე რომ ტიპს იარაღის ტარების უფლების საბუთი აქ ედო, აქედან. ეს არის ჩემი ბიძაშვილის სკეიტი, ეს არის ჩემი დეიდაშვილის სკეიტი, კი. ძალიან ძველი სკეიტია. ვაღიარებ რა ყველაფერს აქვს, ძალიან კაი სახლი, ანუ ძალიან კაი ოთახი არის. აივანი რამე, მაგრამ ანუ ერთი რაღაცა, ანუ ეს რა არის? უბრალოდ რატო აი ეს ცოტა, აი რა არის ეს? ვაღიარე ბრო. აი ესე კიდევ უყურებ. უბრალოდ რატო აი ეს ცოტა, აი რა არის ეს? უყურე ამათ. სად მიდიხარ ლევან? ჰა? ბოზებში. აი, წავიღაცა ბოზს. ასე დაგენზავები, აი ასე დავაფარებ ტიქას გულს და წყალს ისე დავლევ, რომ ქუდს არ შევეხები. ანუ ხარ? ხელით არ შეეხები? არაფრით არ შევეხები. და ამ წაფი დალევ წყალს? ასე. აი. Pow. ოპა, მესენჯერში მირეკავენ. გამეკაიფა ეხა? აი ახლა მე შენ მაგრად გეღადავე. Not bad, not bad. ოე, მახინჯი შენ ხარ შემოზდელი. მინდა და ესეთი ვიდეოებს. ანდრიამ ძალიან დააწყნა რა, არც ისე მახინჯი ხარო. პირველი. თუ თქვენ საცოლიდან 12-ის შემდეგ ადგებით, ტვინი ისე იფიქრებს თითქოს ნახევარი დღე დაკარგეთ. თუ დააკვირდებით, თითქმის ყველა წარმატებული ადამიანი დილის 6-ზე, 7-ზე ან 8 საათზე დგება. ერთი სიტყვით დილით რაც უფრო ადრე ადგები. მე არც 6-ზე, 7-ზე და არც 8-ზე ვდგები. მეტ და ვერავინ მეტყვისო წარუმატებელი ვარ. ხო გაიგე? კაი, всё, всё. ძალიან რაღაც ალსახო კომენტარია. ანუ კომპლიმენტია თუ დაჭმა. ნუ გონია თუ ეს სულ კომპლიმენტია. აუ. რომელიმე კომპანია თუ არსებობთ, რომლის თანამშრომლებიც მე მიყურებთ, ერთი სკეიტი მაჩუქეთ, ლონგბორდი. მეგობრებს. გინდათ ენერგიაზე მოსვენა და სისწრაფითა და ენერგიის სავსე ქმნა. მაშინ მიექთით Red Bull-ი. აფთიანებს! აქ გადის. მესამე სვავ. გელაძეს დაბადების დღეა, ჩაქრე. რა ნათე აიმე ხო არ გადავ ისეთი რომ გაგაგიჟებს კაცს. რა ხდება მოსკოვში? გაგაგიჟებს კაცს. ის რა არის? ცხენი. ის რა არის? ნათურა. ფრედი მერკური, ცხენი და ნათურა. არ დამიზამის, არ დამიზამის, არ დამიზამის. არ თქვა ტიპმა ღმერთს ფიცა ვარ და ისე გაიქცა სააღო. ფრენკ? ეს საქართველოა? ხადაობ? ტაქსი რო გეღენა რა გავაკეთო? მე და შენ უნდა ვიტაქსისტოთ ერთად. მე შენ მოგცემ 20,000, მე შენ არ მინდა. საქართველოში ესეთი რაღაცეები თუ იქნება, გამიხარდება ვუყურებდი, მაგრამ მგონია რომ ესეთ რაღაცეებს ვინც დაიწყებს საქართველოში, მალე კუბოსაც უყიდიან გამომწერები. ვიღაც ბებიამისის ფოტო როა არა? ჰა? ოღონდ რო არც იცნობდა იმის. It's time to finish. ჩავიცმევ ეხა. არა გავიწყდეთ ვიდეოს დავა იქება არხის გამოწერა, ძალიან ცოტა გვაკლია 100 000-მდე, ასე რომ იმედი მაქვს ამ ვიდეოს. შემდეგ სანამ ვიდეოს დავდებ, მანამდე 100 000-ზე ავალთ. ხო და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, საიტის ლინკი აღწერაშია, გადახვალთ, ერთ-ერთ მაისურს აარჩევთ. აი სად რა დროს გაითიშა ამის. Fuck this shit, I'm out. Fuck this shit, I'm out. No thanks. Don't mind me. I'ma just grab my stuff and leave. Excuse me, please. Fuck this shit, I'm out. Nope. Fuck this shit, I'm out. All right then. I don't know what the fuck just happened, but I don't really care. I'ma get the fuck up out of here. Fuck this shit, I'm out. დამავიწყდა მეთქვა მაისურებზე ამ ვიდეოს დადებიდან, წუთიდან, ამ ვიდეოს დადების მაისურებზე ამ ვიდეოს დადების წუთიდან. ვიდეო ვერ გადავიღე. ვიდეო ვერ გადავიღე. ეს რა არის რა? მაი ფიშო. მაი გაიყიდეთ, აღწერაშია ლინკი. ვაიმე, ეს რა არის ბრატ? აა, კაი, всё, გეყოთ. ვაიმე, არ ვიღებდი.